does perfect even mean? Is there even such a thing? Na bolo flip, da. And imagine a utopia. Darling, I'm just so fed up with these expectations. They keep weighing me down. My heart is begging me to get the hell out of my head. I'm gonna live inside the upside down. ძალიან სახი ფათოკედელი და გიორგი პაპავა იყო შეუდარებელი ამ მომენტში. კარდა ლიანდროსკენ გაკეთებული გადაცემა ამას ნახოთ, ბრაზილიელი შემოგავაზე თუ არა სამბას რიტმებზე მოძრაობ. აპოვაოში და თუდა აპავა თამაშის შესანიშნავად და შემდეგ გადარჩა აქ ჭიხურა. პაპავა ურტყამდა და ძელს მოხვდა ბურთი.